თუ შენ ზედმეტად დაღლილი ხარ იმისთვის, რომ დამჯდარ პოზიციაში წერო, ან უბრალოდ წამოწოლილ მდგომარეობაში გიყვარს წერა, მაგრამ აი ასე ძალიან არაკომფორტულია. ასე. ან თუნდაც ასე. და განიცდი დისკომფორტს. მაშინ მე შემიძლია შემოგთავაზო გამოსავალი. საქმე ძალიან მარტივია. გაითრიე ასეთი რაღაც და პრობლემაც მოგვარებული იქნება. ეს გახლავთ წოლის დროს გამოსაყენებელი პრაქტიკული საწერი ფიცარი, რომელიც მართლაც რომ ძალიან პრაქტიკული და კომფორტულია. შეგვიძლია სიმყარეზე დავდოთ და დავწეროთ. ასევე შეგვიძლია მოვზომოთ ჩვენ გემოვნებაზე და დავწეროთ. ასევე შეგვიძლია ამის სიმაღლეც მოვზომოთ. აი ასე. დამიჯერეთ, ეს რაღაც ძალიან გაგიმარტივებთ სწავლისა და წერის პროცესს. ეს მგონი მაღაზიებში არ იყიდება, მე პირადად გამოვიწერე ტემუდან. ჩაწერეთ წოლის დროს გამოსაყენებელი საწერი ფიცარი და თქვენც ძალიან მარტივად იპოვეთ. თუ შენ ზედმეტად დაღლილი ხარ იმისთვის, რომ დამჯდარ გააზიარე ვიდეო და გამოიწერე არხი სხვა გამოსადეგი ვიდეოებისთვისაც.